ახალციხეში რძის მწარმოებელთა ფორუმი 2016 გაიმართა სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებმა, ფერმერებმა, სპეციალისტებმა და სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა რძის წარმოების დარგში არსებული გამოწვევები განიხილეს. როგორ უნდა ებრძოლონ ფერმერები ცხოველთა დაავადებებს? რა სიკეთის მომტანია ფერმერული გაერთიანებები? ამ და სხვა თემებზე სპეციალისტებმა პრეზენტაციები წარმოადგინეს. სოფლის მეურნეობისა და სურსათის დეპარტამენტის უფროსმა შეხვედრაზე პროდუქციის ეტიკეტირებისა და ბრენდირების აუცილებლობაზე ისაუბრა. ვეტერინარული დაავადებები, სახელმწიფო წრიდან განხორციელებული აცრები ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ინტენსიურად მიმდინარეობს განსაკუთრებით ამ რეგიონში, მეცხოველების რეგიონი გახლავთ. ასევე ჩემი პრეზენტაცია იყო იმ სპეციალურ ნიშის პროდუქციაზე გაკეთებული, როგორიც არის გეოგრაფიული აღნიშვნები და ადგილ წარმოშობა და სახელმწიფო ცდილობს ამ კუთხით განვითარებას და ეს რეგიონი სამცხე-ჯავახეთი არის პირველი უპირატესი სწორედ რძის პროდუქტების ტრადიციული წარმოების. ფორუმის მიზანი ფერმერთა მეტი ინფორმირება არა თა მომავალში უკეთესი ხარისხის რძისა და რძის პროდუქტების წარმოება შეძლონ. შეხვედრას ფერმერები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ესწრებოდნენ. მათ ძირითადად რძის სექტორში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. უკვე მეორე თვალს ამ ფორუმზე საკმაოდ საინტერესოდ მუშაობენ ბიჭები და რაღაც ისეთი შედეგებიც აქვთ, სხვათა შორის საინტერესო. ძალიან საინტერესო შეხვედრა გახლავთ, რადგანაც განიხილება მეცხოველების კუთხით მიმდინარე პრობლემები და საკითხები. საკმაოდ კარგი ექსპერტები არიან მოწვეული და აკეთებენ ანალიზს, თუ როგორ უნდა ებრძოლოს კონკრეტულად ამ შემთხვევაში კონკრეტულად ფერმერი სხვადასხვა ცხოველის დაავადებას. საბოლოო ჯამში მივიღეთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რაც გამოგვადგება სამომავლოდ ჩვენი საქმიანობის წარმართვაში. რძის მწარმოებელთა ფორუმი, სამცხე-ჯავახეთის ფერმერთა ასოციაცია ერთობის ინიციატივით და არასამთავრობო ორგანიზაცია კავკასიური რძის მხარდაჭერით გაიმართა. ორგანიზატორების განმარტებით შეხვედრის მიზანს სახელმწიფო სტრუქტურების, ფერმერებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ერთმანეთთან დაახლოება წარმოადგენდა. ფორუმზე სამინისტროს წარმომადგენლებმა ფერმერთა იდეები მოისმინეს. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ სამომავლოდ კანონ პროექტზე მუშაობისას მათი აზრის გათვალისწინებაც მოხდება. სხვადასხვა სექტორთან ერთად ფერმერებმა მოახდინონ თავიანთი იდეების განხორციელება და დასვან კითხვები, მიიღონ პასუხები და ერთობლივად ვიმუშაოთ იმ პრობლემების გადაჭრაზე, რაც არსებობს რძის წარმოების დარგში, ზოგადად სოფლის მეურნეობაში. გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ახალციხეს სამცხეზე ჯავახეთსაც კი ვერ აკმაყოფილებს სამცხე-ჯავახეთში წარმოებული რძე და რაღა ვთქვათ გატანაზე რა და ამისათვის ჩვენ ფერმერთა ასოციაცია ერთობა მზადავართ, რომ ყველანაირი ღონისძიების ჩატარებით, ყველანაირი ძალისხმევით გავაძლიეროთ ეს სექტორი და იყოს ყველა ფერმერისთვის და სახელმწიფოსთვის მოსაწონი, ხელმისაწვდომი და სამაგალითო. რძის მწარმოებელთა ფორუმი მეორედ მოეწყო. ფერმერებმა და სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებმა ინფორმაცია გაცვალეს, რძის სექტორის გაძლიერებაზე იმსჯელეს და სამოქალაქო სექტორის იდეებიც მოისმინეს.